პეტერსონის ღვევის თეორია გულისხმობს პირველი განტოლების გამოყენებას დედამიწაში წარმოქმნილი ღვევის ორიენტაციის დასადგენად. პირველი განტოლება გავიხსენოთ, ეს არის კულონის ღვევის კრიტერიუმი, დამოკიდებულება ხებდა ნორმალურ დაძაბულობას შორის. პირველი განტოლება შეიძლება წარმოვადგინოთ გრაფიკულად მორის დიაგრამის საშუალებით, როგორც ეს ნაჩვენებია ნახატ 2-ზე. ზედა წრფივი ხაზი გვიჩვენებს რღვევის პირობას. ამ წრფეს ეწოდება რღვევის მომბლები. რღვევა დაუზიანებელ გარემოში ხდება მაშინ, როდესაც სხვაობა მაქსიმალურ და მინიმალურ კუმშვის დაძაბულობებს შორის გადაკვეთს მომბლებს. ეს გრაფიკი აკავშირებს ხებ დაძაბულობას ნორმალურ დაძაბულობასთან. სიგმა 1, ეს არის მაქსიმალური ნორმალური დაძაბულობა, სიგმა 3 მინიმალური. სიგმა 1 არის სათავიდან აი ამ წერტილამდე, სიგმა 3 სათავიდან აი ამ წერტილამდე. ღვევის ორიენტაცია განისაზღვრება მომვლების მართობით. კუთხე, რომელიც ტოლია 2 თეტასი, აი 2 თეტასი ამ ნახაზზე. მომლების დახრა დაკავშირებულია შინაგან ხახუნთან ასე. μ/ε ტანგენს კუთხე ფისი. ღვევა ჩამოყალიბდება 90 მინუს თეტა კუთხით მაქსიმალური კუმშვის სიგმა 1 დაძაბულობიდან. თეტა კუთხე ტოლია, პლუს მინუს 45 გრადუს მიმატებული ფი კუთხე შეფარდებული ორთან. ეს ამ ნახაზიდან გამომდინარეობს. დავარქვათ ამ კუთხეს მეხუთე. უმეტესი ქანებისთვის შინაგანი ხახუნის კუთხე ფი დაახლოებით 30 გრადუსისაა. ამიტომ რღვევა მოხდება რომელიმე ორი რღვევიდან ერთ-ერთზე, რომლებიც ორიენტირებულნი არიან პლუს მინუს 30 გრადუსით კუმშვის სიგმა 1 დაძაბულობიდან. დედამიწის ზედაპირთან ახლოს ერთ-ერთი მთავარი დაძაბულობა უმეტესად არის ვერტიკალური. ამრიგად ჩვენ შეგვიძლია
ვივარაუდოთ რღვევის ორიენტაცია გარკვეულ გარემოში. მაგალითად, თუ კუმშვის პირობებში სიგმა 1 და სიგმა 2 ჰორიზონტალურია, სიგმა 3 კი ვერტიკალური, მაშინ ეს გამოიწვევს 30 გრადუსის ტოლი დახრის მქონე შეცოცების ტიპის რღვევას, რომლის მიმართების ორიენტაცია პარალელურია სიგმა 2-ის. ხოლო განკუნშვის პირობებში სიგმა 1 ვერტიკალურია და სიგმა 3 ჰორიზონტალური. ეს იწვევს დაახლოებით 60 გრადუსის ტოლი დახრის ნაწევის ტიპის რღვევის ჩამოყალიბებას. იმ რეგიონში, სადაც სიგმა 3 და სიგმა 1 ორივე ჰორიზონტალურია, ვერტიკალური ძვრის ტიპის რღვევა ფორმირდება, რომელიც ორიენტირებულია სიგმა 1-დან 30 გრადუსზე. ანდერსონის თეორია ძალიან სასარგებლოა დანაკვირვები რღვევის ძირითადი მახასიათებლების აღსაწერად. ერთ-ერთი დასკვნა ამ თეორიისა ის არის, რომ ის მხოლოდ აკავშირებს რღვევის ორიენტაციას დაძაბულობის ველთან რღვევის ფორმირების პერიოდში, რადგან ხახუნის ძალა რღვევაზე ნაკლებია, ვიდრე დაუზიანებელი ქანის დაძაბულობა, მას შემდეგ, რაც ისინი ფორმირდება, რღვევა წარმოადგენს დასუსტებულ სიბრტყეს, რომელიც აგრძელებს მოძრაობას მაშინაც კი, როცა დაძაბულობის ველის ოპტიმალურ მნიშვნელობას არ მიაღწევს. ნახაზ 2-ზე, აი ამ 2-ზე, ხაზი, რომელიც გადის სათავეში, გვაძლევს წინამდებარე რღვევებზე მოძრაობის პირობებს. თუ გარემო შეიცავს მთავარი რღვევის წარმოშობამდე არსებულ რღვევებს, რომლის ნორმალი მდებარეობს 2 ალფა და 2 გამა კუთხეებს შორის, ეს არის გამა, მაშინ მოძრაობა ამ რღვევებზე მოხდება და ალბათ არ მოხდება ახალი რღვევის წარმოშობა, რომელიც ორიენტირებული იქნება თეთა კუთხით. საზოგადოდ, ჩვენ შესაძლებელია ვიმსჯელოთ რეგიონალური დაძაბულობის ორიენტაციაზე მრავალი ფოკალური მექანიზმის ანალიზის საფუძველზე. კულონის რღვევის კრიტერიუმი უზრუნველყოფს რღვევის პროცესის სტატიკას, მაგრამ რღვევის გავრცელების დინამიკა გაცილებით უფრო ძნელია. მიწისძვრის დროს დისლოკაცია არ ვრცელდება უეცრად მთელ რღვევაზე, არამედ იგი იწყება რაღაც წერტილში და მერე ვრცელდება რაღაც სასრული სიჩქარით. მიწისძვრისას რღვევა შეიძლება დავახასიათოთ 2 საფეხურით: პირველი, ბზარის ფორმირება და მეორე, გავრცელება, ანუ ამ ბზარის გაზრდა. როდესაც გარემოში წარმოიშვება ბზარი, ხდება მის გარშემო დაძაბულობის გადანაწილება, ისე რომ ბზარის ბოლოში დაძაბულობა უეცრად იზრდება. თუ დაძაბულობა ბზარის ბოლოში აჭარბებს კრიტიკულ მნიშვნელობას, მაშინ ეს ბზარი უეცრად იზრდება. დაძაბულობის გადანაწილება ბზარის ბოლო ნაწილის მიდამოებში შეიძლება წარმოვიდგინოთ, როგორც ნაჩვენებია მესამე ნახაზზე. მესამე ნახაზზე ნაჩვენებია რღვევაზე მდებარე პ-წერტილის დაძაბულობა. მომავალი რღვევის რაღაც პ-წერტილში ნაჩვენებიან დაძაბულობის ცვლილება. თავდაპირველად დაძაბულობა ტოლია ტაუ 0-ის და იმის გამო, რომ მას უახლოვდება ბზარის ბოლო ნაწილი, წერტილში დაძაბულობა იზრდება ტაუ S-ამდე, რომელიც ტოლია სიმტკიცის ზღვრის და T0 მომენტში
ცეკლში იწყება რღვევა. იგი იცვლება 0-დან დ-მდე. დ არის საბოლოო მნიშვნელობა რღვევის სიდიდისა. რღვევის წარმოშობის გამო დაძაბულობა იკლებს tau f-მდე. როცა წანაცვლება რღვევაზე ჩერდება, მაშინ დაძაბულობა იზრდება. მყარდება რაღაც წონას წორობა და დაძაბულობა იზრდება tau ერთამდე. დაძაბულობის ვარდნა ტოლია. დავწეროთ. დელტა სიგმა ტოლია დაძაბულობა დელტა სიგმა ტოლია tau 0 გამოკლებული tau φ. საწყის დაძაბულობას გამოკლებული საბოლოო დაძაბულობა. ეს არის დელტა სიგმა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი პარამეტრია მიწისძვრების შესწავლაში.